რომელთან თანამშრომლობაც ღია და გულახდილი დიალოგის ფორმატში მიმდინარეობს. ეს განცხადება ნატოს სამხედრო კომიტეტის თავმჯდომარემ შეხვდომაზე გააკეთა. პლენარული სესია დილიდან მიმდინარეობს, სიტყვით უკვე გამოვიდნენ გენერალი პეტრ პაველი და თავდაცვის მინისტრი ლევანი ზორია. ნატოს სამხედრო კომიტეტი საქართველოს დღეს დატოვებს. იანვრის თვეში ჩვენ ერთობლივად მთავრობის კომისიის ფარგლებში შევიმუშავეთ წინადადებები, რომლებიც წარუადგინეთ ბრუსელში, თუ როგორი კონტრიბუცია შეუძლია საქართველოს როგორც ნატოს ყველაზე სანდო პარტნიორს რეგიონში, ასპირანტ ქვეყანას, შეასრულოს შავი ზღვის უსაფრთხოების თვალსაზრისით. ჩვენი მხრიდან არის კონკრეტული მზაობა, ჩვენი მხრიდან არის კონკრეტული წინადადებები შეთავაზებული, ჩვენი პროფესიონალიზმიდან გამომდინარე, ჩვენი შესაძლებლობიდან გამომდინარე, როდესაც საუბრობ სანდო პარტნიორობაზე, ბუნებრივია, მზად ვართ, ყველა ფორმატში მივიღოთ აქტიურ მონაწილეობას. ჩვენ კიდევ ერთხელ ვადასტურებთ საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობისადმი მხარდაჭერას. ჩვენი შეხვედრა ნატოს ერთ-ერთ უახლოეს პარტნიორთან უნდა განვიხილოთ, როგორც ნატოს მხარდაჭერის დემონსტრირება. ჩვენ მოვუწოდებთ რუსეთს უკან წაიღოს აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის აღიარება და გაიყვანოს შეიარაღებული ძალები საქართველოს ტერიტორიიდან. ნატო მიესალმება საქართველოს სურვილს ჩაატაროს რეფორმა სამხედრო სფეროში. ნატოსთვის საქართველო ნამდვილად სანდო პარტნიორია და ჩვენი თანამშრომლობა გულწრფელ დიალოგს ეფუძნება.